დასავლეთისა და რუსეთის დაპირისპირება სერიოზულ ფაზაში შევიდა. Რუსეთი სომხეთს თითს უქნევს. Მიგრანტების თემა ევროპისთვის აუტანელ თავისტკივილად იქცა. Რომის პაპი ჩვენს ლიდერების რუბრიკაში. Სულ რამდენიმე წამში მოგიყვებით, მე ნუგზარ რუხაძე ვარ. Გამარჯობა. Ევროპაში უკრაინის შეერაღებასთან დაკავშირებით ამ ბოლო დროს უკვე მეორე დაგორდა სკანდალი. Პირველად მაკრონის განცხადებამ გამოიწვია აურზაური, როცა მან უკრაინაში ევროპელი სამხედროების გაგზავნის შესაძლებლობა დაუშვა. Ამჯერად გერმანიაში ატყდა ერთი ამბავი, როცა კრემლის პროპაგანდისტმა Маргарита Симоньянма, რუსეთის დაზვერვის მიერ მოპოვებული აუდიო ჩანაწერი გამოაქვეყნა. Ჩანაწერში გერმანელი სამხედროები უკრაინისთვის შორი რადიუსით მოქმედი რაკეტების გადაცემასა და ყირიმში შესაძლო სამიზნეებს განიხილავდნენ. Ამ ამბავმა ისედაც დაძაბული რუსულ-გერმანული ურთიერთობა კიდევ უფრო გაამწვავა. Კრემლმა განმარტებისთვის გერმანიის ელჩი საგარეო უწყებაში დაიბარა და საპროტესტო ნოტა გადასცა. ჩანაწერმა დიდი აჟიოტაჟი და კამათი გამოიწვია, რადგან გაჟონილი საუბრის მონაწილე პირები ბუნდესვერის მაღალი თანამდებობის პირები არიან. გაირკვა, რომ მიმდინარე წლის თებერვლის დასაწყისში გერმანიის სამხედრო საჰაერო ძალების უფროსმა გენერალმა ინგო გერჰარცმა კოლეგებთან ერთად უკრაინის შესახებ აუდიო კონფერენცია ჩაატარა, რომლის ერთი ნაწილი გასაჯაროვდა. Გამოდის, რუსეთის დაზვერვამ გერმანიის კონტრდაზვერვას აჯობა. Შესაბამისად, გერმანიის უსაფრთხოების სამსახური უხერხულად გრძნობს თავს. Მთავრობაც და ოპოზიციაც ინციდენტის გამოძიებას და იმის დადგენას ითხოვს, მიყურადება ერთეული შემთხვევაა თუ უსაფრთხოების სტრუქტურული პრობლემა. Აღმოჩენილ აუდიო-ვიდეო ჩანაწერში ყველაზე სკანდალური ისაა, რომ მაღალი რანგის გერმანელი ოფიცრები ყირიმის რაკეტებით დაბომბვის ვარიანტს განიხილავდნენ და ბჭობდნენ ტაურუსის ტიპის ფრთოსან რაკეტას შეუძლია თუ არა ყირიმის ხიდის მთლიანად განადგურება. Თუმცა გერმანიას ეს რაკეტები ჯერ არც კი მიუწოდებია უკრაინისთვის. Უკვე ერთ წელზე მეტია, რაც უკრაინა ამ რაკეტებს ითხოვს, მაგრამ ბუნდესკანცლერი თავს იკავებს. Არცაა გასაკვირი, მეორე მსოფლიო ომის შემდეგ გერმანელები რუსეთის მიმართ ყოველთვის ფრთხილად იქცეოდნენ. Ისინი ვერც კი გაიფიქრებდნენ, რომ ოდესღაც რუსეთთან ხელახალი კონფრონტაციის დრო დადგებოდა. Სწორედ ამიტომ ერიდება გერმანელი ლიდერიც და ხალხიც რუსეთთან დაპირისპირებას. Რა შეეხება რაკეტების ტექნიკურ შესაძლებლობებს, ტაურუსის მოქმედების რადიუსი 500 კილომეტრს შეადგენს და არასწორად გამოყენების შემთხვევაში შეიძლება მოსკოვში მოხვდეს გაუთვალისწინებელ სამიზნეს, რაც სრულიად დაუშვებელიაო, განაცხადა შოლცმა. Აუდიო ჩანაწერის შინაარსიდან გამომდინარე, სამხედროები არ ეთანხმებიან თავიანთ კანცლერს. Ისინი მზად არიან რაკეტები უკრაინელებს გადასცენ და თავად გაწვრთნან უკრაინელი ოფიცრები. Გამოაშკარავდა ისიც, რომ უკრაინაში ინგლისელი და ფრანგი სამხედრო პირები იმყოფებიან. Ზოგიერთ ბრძოლაში კი სპეცდანიშნულების ბრიტანელმა ჯარისკაცებმა მიიღეს მონაწილეობა. Გერმანიის მთავრობა ცდილობს როგორმე ჩაახშოს გამოწვეული ხმაური და პირველ რიგში მოკავშირეები დაამშვიდოს. Germanis kontrdazvervis chavardnit Kremls khelshi chauarda mtkitsebuleba rom NATO's samkhedro zalebi ukve frontis tsinakhazze arian. Garda amisa Scholz-ma mokavshireebs unda daumtkitsos rom Germania aramkholot sitqvebit, aramet sakmitats ekhmareba Ukrainas. Mtavari daskuna ki mains isaa rom dasavletis Rusettan dapirispirebashi faktobrivat agar darcha გადაულახავი წითელი ხაზი. Რუსი პოლიტოლოგის ფიოდორ ლუკიანოვის თქმით, მართლაც რომ სხვა ეპოქა დადგა. დოიჩლანდის ხედრიონის ასეთი საყოველთაო აქტიურობა გაკვირვებას იწვევს. Როგორც ჩანს, გერმანელები
დამნაშავის კომპლექსიდან თავისუფლდებიან, მაგრამ სამწუხაროდ ცუდ დროს. Ყოველივე ეს კი კონფლიქტის ესკალაციის მომასწავებელია. Სომხეთის მთავრობა ამ ბოლო დროს რუსეთის წინააღმდეგ დემარშზე აწყობს. Antalyas forumze, რომელშიც სომხეთის მონაწილეობდა, რუსეთის საგარეო უწყების ხელმძღვანელმა აღნიშნა, რომ რუსულ-სომხური ურთიერთობის დემონტაჟი იწყება. Ლავროვმა ისე დატოვა ფორუმი, რომ თავის სომეხ კოლეგას ვერ ესაუბრა. Ამ დროს სომხეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა არარატ მირზოიანმა შეხვედრები გამართა თავის თურქ და ინგლისელ კოლეგებთან. Ლავროვი ცხადია მიხვდა, რომ სომეხი კოლეგა თავს არიდებდა და შესამჩნევად გაღიზიანდა. Მან პრესკონფერენცია გამართა, სადაც ფაქტობრივად სომხეთის ხელისუფლებას დაემუქრა. Აღნიშნა რა, რომ სომხეთის დასავლეთისკენ გადახრის მცდელობა რუსეთის რეაგირების გარეშე არ დარჩება. Რუსეთის მთავრობა ამჯერად გაფრთხილებით შემოიფარგლება, მაგრამ მოთმინებასაც აქვს საზღვარი, განაცხადა სერგეი ლავროვმა. Man არ გამორიცხა, რომ თუ სომხეთი ასე განაგრძობს, რუსეთი ბევრ რამეს, მაგალითად, სომხეთისთვის დაწესებულ სავაჭრო პრივილეგიებს და სხვა საკითხებსაც გადახედავს. ლავროვმა ასევე გაკვრით მიმართა სომეხ ხალხს, თვალი გაახილონ და დაინახონ, რა საკეთებს ფაშინიანი და მისი მთავრობა. ლავროვის ეს სიტყვები ფაშინიანის მიმართ მუქარად გაისმა. Ცნობილია, რომ სომხეთის წინამთავრობის წევრები პრორუსული პოლიტიკის მომხრეები არიან და ცდილობენ ფაშინიანი ხელისუფლებას ჩამოაშორონ, თუმცა ჯერჯერობით არაფერი გამოზდით. Სომხურ-რუსული წინააღმდეგობები არ ახალია. Მთიანი ყარაბაღის ომის წაგებას სომხები მთლიანად რუსეთს აბრალებენ. ზურგში ჩაცმული ლახვარის მიუხედავად, ფაშინიანი რუსეთთან ურთიერთობაში მაინც სიფრთხილეს იჩენდა, მაგრამ ამ ბოლო დროს ის სისტემატურად დგამს ანტირუსულ ნაბიჯებს. Სომხეთი საერთაშორისო არენაზეც გააქტიურდა. ხშირად ხვდება დასავლეთის ლიდერებს, ცდილობს რა პროდასავლური სომხური ვექტორის ჩამოყალიბებას. აზერბაიჯანთან სამშვიდობო მოლაპარაკებებში ევროკავშირი ჩართო. Სომხური დიასპორის დახმარებით იგი დასავლელ ლიდერებთან აქტიურ საუბარს ცდილობს. ნაყოფიერი შეხვედრები ჰქონდა გერმანიის კანცლერ შოლცთან, საბერძნეთის პრემიერ მიცოტაკისთან და საფრანგეთის პრეზიდენტ მაკრონთან. თითოეულმა მათგანმა სომხეთის დასახმარებლად მზადყოფნა გამოთქვა. მიცოტაკისი ფაშენიანს სომხეთის პროდასავლურ ლიბერალურ რელსებზე გადასვლაში დახმარება შეჰპირდა. Წარმატებული იყო მაკრონისა და ფაშენიანის შეხვედრა, რომლის დროსაც ჰაიასტანის ლიდერმა თამამად გაახმოვანა თავისი რადიკალური იდეები. აღნიშნა რა, რომ სომხეთს აღარ შეუძლია რუსეთზე როგორც თავდაცვით და სამხედრო პარტნიორზე დაყრდნობა, რადგან რუსეთმა სომხეთს იმედი გაუცრუა. ასევე თქვა, რომ სომხეთი უკრაინის საკითხში რუსეთის მოკავშირე არ არის. ამ განცხადების შემდეგ გაჟონა ამბავმა, რომ ზელენსკის ერევანში სტუმრობა სურს. ფაშინიანის სკანდალური განცხადებების კულმინაცია სომხეთის ოდეკაბეში წევრობის ეჭვქვეშ დაყენება იყო. მისი თქმით, სომხეთმა ოდეკაბეს წევრობა გაყინა და სომხეთის სუვერენიტეტის დასაცავად სამოკავშირეო ახალ ძალებს ეძებს. Უფრო მეტიც, მაკროთან შეხვედრისას გადაწყდა, რომ საფრანგეთის სომხეთს თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებში დაეხმარება, კერძოდ შეიარაღებასა და სადაზვერვო ინფორმაციას მიაწოდებს. საფრანგეთის დაზვერვა სომხეთის დაზვერვასთან მჭიდროდ ითანამშრომლებს. ეს კი რუსეთისთვის მეტის მეტია. ამას ისიც დაემატა, რომ სომხეთის პარლამენტის თავმჯდომარემ ალენ სიმონიანმა განაცხადა ერევნის აეროპორტში რუსეთის მესაზღვრეების ყოფნა არ არის მიზანშეწონილიო. შეგახსენებთ, რომ ოდეკაბესთან არსებული ხელშეკრულებით სომხეთს საზღვრების დასაცავად რუსეთის სასაზღვრო ჯარი უწევს დახმარებას. Სიმონიანი კი ამბობს, რომ
ეფესბეს ყოფნით სომხეთის საზღვრები პირიქით დაუცველიაო. ფაქტობრივად სომხეთის პარლამენტის თავმჯდომარემ რუსეთის მხარე ღალატში დაადანაშაულა. აი, ამიტომ იყო ანტალიის ფორუმზე ლავროვი გაღიზიანებული. მან პირდაპირ იკითხა: „გადის თუ არა სომხეთი ოდეკაბედან? Და თუ გადის, მაშინ ეს სულ სხვა საუბარი იქნებაო.“ განაცხადა რუსმა მინისტრმა. Სომხეთის ექსპერტების აზრით, რუსეთმა ბოლო გაფრთხილება მისცა ფაშინიანს. Ამის შემდეგ რუსეთი ჩათვლის, რომ სომხეთმა რუბიკონი გადალახა და შეიძლება აქტიურ მოქმედებაზე გადავიდეს. Მიგრანტების მოძღვრების საკითხი ევროპელებისთვის იმდენად მტკივნეული გახდა, რომ მიგრანტის ხსენებაც კი მოსახლეობასა და პოლიტიკურ წრეებში მწვავე დებატებს იწვევს. Am საკითხთან დაკავშირებულმა პრობლემებმა, რომელიც საფრანგეთის იურისდიქციის ქვეშ მყოფ პატარა კუნძულ მაიოტაზე განვითარდა, შეიძლება ქვეყნის კონსტიტუცია შეცვალოს, ან სულაც პოლიტიკური კრიზისი გამოიწვიოს. Კუნძული ინდოეთის ოკეანის დასავლეთ ნაწილში, მოზამბიკსა და მადაგასკარ შორის მდებარეობს და 1909 წლიდან საფრანგეთის კოლონია იყო. დღეს მისი ოფიციალური ადმინისტრაციული სახელწოდება საფრანგეთის ზღვის იქითა დეპარტამენტია, სადაც 321,000-მდე ადამიანი ცხოვრობს. ისინი საფრანგეთის მოქალაქენი არიან. უმრავლესობა მუსლიმია. საფრანგეთის ამ წყალგაღმა ჭიდრო დასახლებულ ტერიტორიას მიგრანტთა დიდი რაოდენობა მიაწყდა. მაიოტა მხოლოდ 70 კილომეტრითაა დაშორებული აფრიკის უღარიბესი ქვეყნის კომორის კუნძულებიდან, საიდანაც ფრანგულ კუნძულზე გადასვლა ძალიან ადვილია. მიგრანტების ნავებითა მოფენილი კუნძულის სანაპირო წყლები. კვირა არ გავა ისე, რომ თავშესაფრის საძიებლად კომორიდან მაიოტასკენ ასობით ლტოლვილი არ დაიძრას. მდგომარეობა იმდენად დაიძაბა, რომ მაიოტის მოსახლეობა პარის ჯარის გამოგზავნასა და საზღვრების დაცვას თხოვს. მაგრამ ეს კიდევ არაფერი. სხვა პრობლემამ, მოქალაქეობის მიღების უფლების საკითხმა იჩინა თავი. საერთაშორისო სამართალში არსებობს ტერმინი, რომელიც მოქალაქეობის მიღების უფლებას განსაზღვრავს. ფრანგულად ასე ჟღერს: „droit du sol“. ლათინურად: „ius soli“, რაც სიტყვა სიტყვით მიწაზე უფლებას ნიშნავს. ეს ტერმინი ასახავს პირის მოქალაქეობის უფლებას დაბადებით, ანუ ნებისმიერი ეროვნების ადამიანი დაბადებული იმ ქვეყანაში, სადაც ასეთი კანონი მოქმედებს, ავტომატურად იმ ქვეყნის მოქალაქე ხდება. ასეა მაგალითად ამერიკაში. სხვათაშორის შტატებში სწორედ ამან განავითარა ეგრეთ წოდებული სამშობიარო ტურიზმი. ასეთი წესის საპირწონია კანონი ლათინური სახელწოდებით „ius sanguinis“, სისხლის მიერი უფლება, ანუ მოქალაქეობის მიღება მემკვიდრეობით. ევროპის სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით, საფრანგეთში დაბადებით მოქალაქეობის მიღების უფლება მოქმედებს. კუნძული მაიოტა საფრანგეთის ტერიტორიაა და შესაბამისად ეს კანონი იქაც ვრცელდება. ოფიციალური მონაცემებით მაიოტაზე ყოველ წელს 10,000-ზე მეტი ბავშვი ჩნდება. მათ შორის ნახევარს მიგრანტი მშობლები ჰყავთ. კუნძულის თავზარდაცემულმა მთავრობამ საფრანგეთის პრეზიდენტს მოქალაქეობის მიღების კანონის შეცვლის თხოვნით მიმართა. მაკრონი თანახმაა, მაგრამ ფრანგი კონსტიტუციონალისტების აზრით ასეთ შემთხვევაში კუნძული მაიოტა საფრანგეთის იურისდიქციიდან უნდა გავიდეს, რადგან ცვლილება კონსტიტუციის დარღვევად მიიჩნევა. ხომ არ შეიძლება საფრანგეთის ერთ ნაწილში ერთი კანონი მოქმედებდეს და მეორეში სხვა? მეორე მხრივ, კონსერვატორების კატეგორიული მოთხოვნა მთელ საფრანგეთში გაუქმდეს ეს კანონი. ამის წინააღმდეგ მემარცხენეები და ლიბერალები გამოდიან. მათი ლიდერის ჟან ლუკ მელანშონის თქმით, კანონის გაუქმება ძალას დაუკარგავს თავად ეროვნულ მოწოდებას თავისუფლების, თანასწორობისა და ძმობის შესახებ. მოკლედ,
საფრანგეთში ერთი დიდი გაწმაწია მიგრანტების პრობლემასთან დაკავშირებით. Სოფლიოს ყველაზე პატარა ქალაქი სახელმწიფო ვატიკანი რომის შიგნით მდებარეობს და სულ 44 ჰექტარი უკავია. Იგი სუვერენული სახელმწიფოა და 2019 წლის აღწერით იქ მხოლოდ 825 ადამიანი ცხოვრობს. Მართალია ზომით ჯუჯა სახელმწიფოა, მაგრამ მისი ძალა და გავლენა არა ერთი დიდი ქვეყნის ძლიერებას აღემატება. Არცაა გასაკვირი, რადგან ვატიკანი კათოლიკური ეკლესიის ცენტრი და 1929 წლის შემდეგ რომის პაპის რეზიდენცია. Მანამდე მერვედან მე-19 საუკუნის ბოლომდე დამოუკიდებელი სახელმწიფო პაპის ოლქი არსებობდა, რომელსაც თითქმის მთელი ცენტრალური იტალია ეკავა. 1947 წელს იტალიის კონსტიტუციამ ვატიკანის სუვერენიტეტი განამტკიცა. Ვატიკანი ცნობილია თავისი ძლიერი დიპლომატიური სამსახურით. Თითქმის ყველა ქვეყანაში თავისი ნუნცია, ანუ წარმომადგენელი ჰყავს. Რომის ახლანდელი 87 წლის პაპი ფრანცისი, ესპანურად ფრანსისკო, არგენტინელი ხორხე მარიო ბერგოლიო გახლავთ. Იგი პირველი იეზუიტი პაპია, პირველი პაპი ამერიკის კონტინენტიდან და ისტორიაში მეორე არაევროპელი პაპი. ბერგოლიების წინაპრები იტალიიდან იყვნენ. Მომავალი პაპი კი არგენტინის დედაქალაქ ბუენოს-აირესში რკინიგზის მუშაკის მრავალშვილიან ოჯახში დაიბადა. Პროფესიით ქიმიკოსმა რამდენიმე წელი ქიმიურ ლაბორატორიაში იმუშავა. 21 წლის ასაკში ფილტვის მძიმე ოპერაციის შემდეგ სასულიერო პირად ეკურთხა და ბუენოს-აირესის ერთ-ერთ სემინარიაში ჩააბარა. სემინარიაში სწავლის დროს იეზუიტთა ორდენს დაუახლოვდა. Ამ დროს ახალგაზრდა სემინარისტი ხორხე ბერგოლიო შეყვარებული იყო, მაგრამ დიდი ფიქრისა და ჭოჭმანის შემდეგ გადაწყვიტა ცხოვრება ოჯახისთვის კი არა, ქრისტესთვის მიეძღვნა და იეზუიტთა ორდენში გაწევრიანდა. Ორდენი, რომელსაც იესოს საზოგადოებასაც უწოდებენ, კათოლიკური ეკლესიის ყველა სხვა ორდენისგან განსხვავდება. Იგი ბასკმა ბერმა იგნატიუს ლოიოლამ 1534 წელს დაარსა. იეზუიტები პირდაპირ რომის პაპს ექვემდებარებიან. ორდენი მკაცრი დისციპლინითა და რომის პაპისადმი უყოყმანო მორჩილებით გამოირჩევა. ისტორიულად ორდენის წევრებს ახალგაზრდებისთვის უმაღლესი განათლების მიცემისა და სხვა ქვეყნებში მისიონერული მოღვაწეობის უფლება აქვთ. იეზუიტების ორდენი დღემდე რომის პაპის ერთგულ სასულიერო არმიად მიიჩნევა. Სასულიერო სემინარიის დამთავრების შემდეგ ხორხე ბერგოლიომ ფილოსოფიაში მასიმო სან ხოსეს კოლეჯის დიპლომი მოიპოვა. სანტა-ფეს სემინარიაში ღვთისმეტყველება შეისწავლა და სანტიაგოს უნივერსიტეტში ლიტერატურასა და ფსიქოლოგიას დაეუფლა. შემდეგ თავად ასწავლიდა ბუენოს-აირესის რამდენიმე კოლეჯში და სან-მიგელის იეზუიტების უნივერსიტეტში ღვთისმეტყველების კურსს კითხულობდა. 1969 წელს არქიეპისკოპოსმა რამონ ხოსე კასტელიანომ ხორხე ბერგოლიო ბერ მონაზვნად აღკვეცა. მშობლიურმა უნივერსიტეტმა კი პროფესორის წოდება მიანიჭა. ამავე დროს იეზუიტების ორდენში სხვადასხვა თანამდებობა ეკავა. ორდენის ხელმძღვანელობა მოხიბლული იყო ხორხე მარიოს ლიდერობის უნარით. 1973 წელს ის არგენტინაში ორდენის წინამძღვრად დანიშნეს, სადაც მომდევნო 7 წლის განმავლობაში იმუშავა. მოგვიანებით თავისი ალმა-მატერის რექტორად აირჩიეს. 1986 წელს ბერგოლიომ თანამდებობა დატოვა და სადოქტორო დისერტაციის დასაცავად გერმანიაში გაემგზავრა. შემდეგ ისევ არგენტინაში დაბრუნდა და ქალაქ კორდობაში მოძღვრად იმსახურა, სადაც მისი უფროსი და სულიერი მოძღვარი არგენტინის ცნობილი არქიეპისკოპოსი რაულ პრიმატესტა იყო. 1992 წელს ხორხე მარიო ბერგოლიო ბუენოს-აირესის
თავარ საკათედრო ტაძარში ეპისკოპოსად აკურთხეს. 6 წლის შემდეგ ბუენოს აირესის არქიეპისკოპოსად აირჩიეს, რაც მთელი არგენტინის თავარ ეპისკოპოსობას ნიშნავდა. 2013 წლამდე ასრულებდა ის ამ მაღალ მოვალეობას. Ამ ხნის განმავლობაში ბევრი რამ გააკეთა არგენტინის ღარიბი მოსახლეობისთვის. გახსნა ახალი ეკლესიები და ჰუმანიტარული მისიები. Ხორხეს არგენტინაში ღარიბების ეპისკოპოსი შეარქვეს. მღვდლებს ფუფუნებაში ცხოვრება აუკრძალა. 2000 წელს საჯაროდ მოინანია არგენტინის დიქტატურის ხანაში ხუნტის მიმართ კათოლიკური ეკლესიის მხარდაჭერა. თავის არქიეპისკოპოსობის დროს ბერგოლიო დიდ ხუთშაბათს ფეხტბანვის რიტუალს ციხეში საავადმყოფოსა და ქალაქის გაჭირვებულთა უბნებში ატარებდა ხოლმე. 2001 წელს რომის პაპმა იოანე პავლე მეორემ ხორხე მარიო ბერგოლიოს კარდინალის ტიტული მიანიჭა, რითაც ის სან რობერტო ბელარმინოს კარდინალი გახდა. ვატიკანის სხვადასხვა კომისიის წევრ ბერგოლიოს ცხოვრების მოკრძალებული სტილითა და კონსერვატული შეხედულებებით იცნობდნენ. რომში, პატარა ბინაში ცხოვრობდა და უარი თქვა ვატიკანის მანქანით მომსახურებაზე. იოანე პავლე მეორეს გარდაცვალების შემდეგ ვატიკანის კარდინალები ხორხე ბერგოლიოს რომის პაპის არჩევნებში მთავარ კანდიდატად განიხილავდნენ, მაგრამ არჩევნებში მეტი ხმა სხვა კარდინალმა მიიღო. 2013 წელს რომის პაპი ბენედიქტე მე-16 ფიზიკური მდგომარეობის გამო ტახტიდან გადადგა. მალე პაპის ახალი არჩევნები ჩატარდა და 2013 წლის 13 მარტს ვატიკანის ერთ-ერთი შენობის საკვამლედან თეთრი კვამლი ამოვიდა, რითაც სამყაროს ემცნო, რომ ახალი პაპი არჩეულია. ასე გახდა კარდინალი ბერგოლიო რომის 266 პაპი, რომელსაც პაპი ფრანსისი, ანუ ფრანცისკო ეწოდა. წინათ ასეთი სახელით რომის პაპი არასოდეს წოდებულა. მისი თქმით ეს სახელი წმინდა ფრანცისკო ასიზის საპატივცემულოდ მიიღო, რადგან კათოლიკურ ეკლესიაში სწორედ ის ითვლება ღარიბთა წმინდანად. პაპმა ფრანცისკომ არჩევის დღიდანვე არგენტინაშიც და ვატიკანშიც კაცრი ფინანსური პოლიტიკის გატარება დაიწყო. თავად მან უარი თქვა მთავარ სასახლეში ცხოვრებაზე და სასახლესთან არსებულ მოკრძალებულ სტუმრებისთვის განკუთვნილ სახლში ცხოვრობს. პაპი ფრანცისკო აქტიურადაა ჩაბმული საგარეო პოლიტიკაში. მისი დამსახურებაა, რომ კუბამ და ამერიკამ მთლიანად აღადგინეს დიპლომატიური ურთიერთობა. 2016 წლის შემოდგომაზე რომის პაპი ფრანცისკო საქართველოს ეწვია. 30 სექტემბერს იგი საქართველოს პრეზიდენტ შეხვდა, სტუმრობდა მის უწმინდესობას ილია მეორეს. რომის პაპმა სამოციქულო გადაგებაში განაცხადა, რომ ანდრია მოციქულის სიწმინდით გამსჭვალულ ქართულ მართლმადიდებელ ეკლესიასა და პეტრე მოციქულის მოწამეობაზე დაფუძნებულ რომის ეკლესიას დღეს სამოციქულო ძმობის განახლების მადლი ფარავს იესო ქრისტეს სახელითა და მის ერთად სადიდებლად. პაპმა კასრად დაგმო რუსეთის შეჭრა უკრაინაში. მისი თაოსნობით ომის შეჭერების საკითხზე რუსეთის ხელმძღვანელობასთან რამდენიმე მოლაპარაკება გამართა, თუმცა უშედეგოდ. დღეს ასე დავამთავრებ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მე ნუგზარ რუხაძე ვარ და მომავალ შაბათს ისევ გეწვევით. ნახვამდის.